კლაშა მოგესალმებით. მოგესალმებით კლაშა. გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს და მივესალმები ამ საინტერესო გადაცემას და მის ფორმატს. ძალიან დიდი მადლობა. დღეს 1 მაისია, როგორც უკვე აღნიშნეთ, მშრომელთა უფლებების დაცვის დღე და აი აქციასაც შევეხეთ. აქციის მთავარი მიზანი და გზავნილი როგორი იქნება თქვენი მხრიდან? საინტერესოა რომ გავაჟღეროთ. კი ბატონო, მე მადლობა სამოქალაქო, როგორც სამოქალაქო აქტივისტი ისე წარგენისთვის, ნუ ამასთანავე ვარ საქართველოს მედიის პროფესიული კავშირის ხელმძღვანელი. შესაბამისად, სხვადასხვა არასამთავრობო თუ სამოქალაქო ჯგუფებთან ერთად პროფკავშირებმა დღეს თქვა იზეიმა შრომის საერთაშორისო დღე. ხოლმე იზეიმა? არა, ამას ვამბობ, რომ რეალურად საზნემოდ ჩვენ საქმე არ აგვაქვს. და ჩვენ რო საზეიმოდ საქმე არ აგვაქვს, ეს აისახა იმ საყოველთაო მანიფესტში, რომელიც პროფკავშირებმა, საქართველოს გაერთიანებულ პროფკავშირებმა სხვადასხვა ორგანიზაციებთან და საინიციატივო ჯგუფებთან ერთად შექმნა და დღესვე გადაეგზავნა ეს მართველ ძალას და ხელისუფლებას, სადაც იყო ასახული ის მოთხოვნები, ის კონკრეტული პუნქტები, რაც საჭიროა იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს უფრო ეფექტური შრომის ინსპექცია, ჩვენ გქონდეს უფრო ეფექტური სახელმწიფო პოლიტიკა სოციალური მიმართულებით და არ ხდებოდეს დასაქმებულების ჩაგვრა ის, რაც დღემდე ხდება. თქვენ ძალიან კარგად ახსენეთ და ასე ვთქვათ, ისტორიული რაკურსი დაიწყე დღევანდელი გადაცემა, რომ ეს არის ამერიკული დღესასწაული, ანუ ამერიკასავლეთში დაიწყო ეს ყველაფერი და ნუ შემდეგ მოხდა 1 მაისის აღნიშვნა, ვთქვათ, საბჭოთა ტოტალიტარიზმის ეპოქაშიც, ხო? შესაბამისად, ეხა რაღაც ასე ვთქვათ, დისკუსიების საგანი სამწუხაროდ არა ის კი არ არის, რომ ვთქვათ, რამდენი მუშა გარდაიცვალა, ან რა ეშველება იმ ადამიანებს, ვინც უსამსახუროდ არიან იმ ცუდი შრომის კოდექსის, იმ ცუდი პირობების, იმ ცუდი სისტემური წნეხის გამო, რომელიც დღეს რეალურად ხორციელდება გამო, არამედ საუბარი მიმდინარეობს ამაზე, არის თუ არა ვთქვათ ეს რაღაცა საბჭოთა ტოტალიტარიზმთან გაიგივებული დღე. არა, მეგობრებო, რეალურად დღევანდელი დღე არის შრომელთა დღე და შესაბამისად ის ადამიანები, რომლებიც საბჭოთა ტოტალიტარული მეთოდებით ებრძვიან დასაქმებულებს, ზუსტად ისინი ასოცირდებიან, ასე ვთქვათ, სიბნელესთან და საბჭოთა ტოტალიტარიზმთან, ვიდრე ვთქვათ დღევანდელი დღის ლაშა საინტერესოა. თქვენ ახსენეთ ბოდიში, თქვენ ახსენეთ შრომის კოდექსი ძალიან ცუდი, რომელიც გვაქვს ქვეყანაში და სულ მალე შევაცვლებები, როგორც ვიცით, აი ამ შრომის კოდექსში ახალი რეგულაციები გამოჩნდება, რამდენად შეცვლის და თუ გაქვთ და თუ გეიმედებათ რომ რაიმე შეიცვლება ამ ახალი რეგულაციებით? კი ბატონო, რეალურად ხო ჩვენ საუბრობთ მუდამ ცვლილებებზე, რეალურად საუბრები ინტენსიურად დიალოგის რეჟიმში მიმდინარეობს, ამას არავინ არ იტყვის, რომ თქვა არ არის რა სამუშაო შეხვედრები, არ მიმდინარეობს, მეც თქვა დავსწრები ვარ რაღაც შეხვედრებს, თუმცა რეალობა ერთია, ხო? ჩვენ საუბრობთ და ადამიანები ყოველდღიურად ჩვენს გვერდით იხოცებინ, ეხა რამდენიმე დღის წინ ბათუმშიც გარდაიცვალა დასაქმებული საკუთარ სამუშაო ადგილზე და მე მინდა რომ მის ხსოვნას პატივი აქედან მივაგო და მიუსამძიმრო ოჯახს, ხო? არა მარტო ბათუმში, ძალიან ცუდი და თქვა საშინელი მდგომარეობა თუნდაც იმერეთში, ჭიათურაში, იგივე თქვა სხვა ინდუსტრიულ ქალაქებში, სადაც რეალურად დასაქმებულების ინტერესები, უფლებები ილახება ყოველდღიურად და ყველაფერს რო თავი დავანებოთ, 500-ზე მეტი გარდაცვლილი ყავს ბოლო წლების განმავლობაში, ხო? ეს ხო კატასტროფაა, რეალური კატასტროფის წინაშე ვართ. ამიტომ ჩვენ რეალურად უნდა დავდგეთ არჩევანის წინაშე, ან ჯერ ჩვენ თავს უნდა ვკითხოთ ამ ძიმე რეალობიდან გამომდინარე, ვის მხარეს ვართ ჩვენ? ვართ იმის მხარეს, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდეს, ეს სისტემური ჩაგვრა, ადამიანების ხოცვა რეალური და ყოველდღიური მოვლენა გახდეს, თუ რეალურად მოხდეს შრომელების დაფასება და იმ შრომის დაფასება, რომელსაც ეს ადამიანები ეწევიან და მოხდეს რეალურად ის, რომ თანასწორობა, სამართლიანობა და ყველაზე მნიშვნელოვანი შრომის უსაფრთხოება იყოს ამ ადამიანებისთვის ყოველდღიურობა და არა სიკვდილი. ლაშა, ძალიან საინტერესოა. ზოგადად დღევანდელი დღე 1 მაისი ასოცირდება პროფკავშირებთან ყველა განვითარებულ ქვეყანაში. პროფკავშირები აწყობს მსგავს დემონსტრაციებს და საქართველოში, როგორც ხედავთ, არც თუ ისე აქტიურები არიან და მაინტერესებს ზოგადად მათი ფუნქციები და ქმედითი თუ არიან დღეს საქართველოში პროფკავშირების ორგანიზაცია. კი ბატონო, რა თქმა უნდა, პროფკავშირები რეალურად
წარმოადგენენ სერიოზულ ძალას, როგორც მსოფლიოში, ისე საქართველოში. Და ეხა ვერავინ ვერ გაექცევა, მე თვითონ პროფესიული გაერთიანების ხელმძღვანელი და წევრი ვარ, თუმცა ვერავინ ვერ გაექცევა ეხა იმ რეალობას, რომ თუნდაც ჩვენ რაღაცა იმ კლიშედან ვერ გამოვედით, რომ პროფკავშირები ხალხისთვის აღიქმება რაღაცა ეგრეთ წოდებული პუტიოვკების ამომწერ ორგანიზაციით, ხო? კი ბატონო. თუმცა ამის მიუხედავად, ეხა რეალური წინსვლა არსებობს, ხო? არსებობს ქმედითი პირველადი ორგანიზაციები, რომლებსაც არაერთი წარმატებული გამოსვლა უკავშირდებათ, არსებობს სხვადასხვა სტრუქტურები, რომლებიც თუნდაც ჩვენი იურიდიული განყოფილება საკმაოდ ხშირად და ინტენსიურად იგებს სასამართლო პროცესებს დასაქმებულების სასარგებლოდ. და შესაბამისად ფიქრობ, რომ პროფკავშირული მოძრაობა დიახ რეალურ ძალას წარმოადგენს საქართველოშიც, თუმცა ეს არ არის ის, თქვათ, რაღაც საფეხური, რაზეც თქვათ ჩვენ ის ადამიანები, ვისთვისაც ეს ღირებულებები, მემარცხენე ღირებულებები არის მნიშვნელოვანი, ჩვენთვის იყოს საკმარისი და მე როგორც ვიცი, უფრო მეტი და მეტი მუშაობისთვის თვითონ პროფკავშირულ გაერთიანებაშიც მზად არიან და ამისთვის თქვათ რაღაც სხვადასხვა გონიზდიებებს ატარებენ. გასაგებია, ლაშა, მინდა კითხვა, უცებ ჩვენ თუ ამ გადაცემის ფორმატში გვისაუბრია ოდესმე შრომის უსაფრთხოება და შრომის უფლებებზე, ყველა სტუმრისთვის ვიკითხავს შემდეგი კითხვა, ის რომ თქვათ და იგივე თქვენს ამ შემთხვევაში გულისხმა აუდიტორია 15 არათხელ აღნიშნავთ, რომ თქვათ მონიტორინგის სისტემა, რომელიც აქვს ამ შემთხვევაში კერძო კომპანიებს, რეალურად რომ უნდა აკონტროლებდეს, ვერ აკონტროლებს ისე თქვათ ამ კომპანიებს. რა არის თავარი მიზეზი თქვენი აზრით ამ შემთხვევაში? საინტერესო იქნება თქვენი შეხედულების შრომის ინსპექტორებას, ნუ აღსრულების პრობლემები არაერთხელ აღნიშნავთ ჩვენ სტუმრებს და თქვენ როგორ ფიქრობთ თქვენ მოსაზრებით? კი ბატონო, შრომის ინსპექცია რომ დაიწყო ამ ყველაფერზე თქვათ საჯარო საუბარი, ის რომ გარკვეული სტრუქტურა რაღაც ჩანასახში შეიქმნა, რა თქმა უნდა, ეხა ესეც თუნდაც რაღაც პატარა ნაბიჯია გადადგმული, მაგრამ რა თავარია, წინ გადადგმული ნაბიჯია და არა თქვათ რაღაცა უკან გადადგმული ნაბიჯი, როგორც ეს წინა ხელისუფლებამ გააკეთა, საერთოდ გააუქმა ეს ინსტიტუტი. თუმცა დღეს რა მდგომარეობითაც არსებობს შრომის ინსპექცია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ფორმალურ სახეს ატარებს, რა თქმა უნდა, ეს არ არის საკმარისი. იქიდან გამომდინარე, იმ წვავე რეალობიდან გამომდინარე, რაც ჩვენს ქვეყანაში არის, ხო? ადამიანებზე ზრუნვა თუ არის ამ ხელისუფლების თუ წინა ხელისუფლების თუ ნებისმიერი საქართველოს ხელისუფლების თქვათ ნება, პოლიტიკური ნება, ეს უნდა იყოს გამოხატული თქვათ ოფიციალურად ქმედებებში და არა მხოლოდ რაღაც ლოზუნგებში, დაპირებებში და ასე შემდეგ. არც ერთი ხელისუფლისთვის ამ ქვეყანაში, არც ერთი პარლამენტისთვის და არც ერთი მართველი ძალისთვის დღემდე დასაქმებული და ზოგადად ადამიანი არ ყოფილა პრიორიტეტული თავისი ქმედებებიდან გამომდინარე. შესაბამისად, ეხლა არ არის რაღაცა პიარის დრო, ეხლა არ არის რაღაცა საკუთარი, თქვათ, ქულების დაწერის დრო და ეხლა არის რეალური ცვლილებების დრო. იმიტომ რომ ჩვენს თვალწინ იღუპებიან ჩვენი ღირსეული მოქალაქეები მაღაროებში, შენებლობებზე, საკუთარ სამუშაო ადგილებზე და ეს უნდა შეჩერდეს. ეს მანკიერი ადამიანის ჩაგვრაზე ორიენტირებული სისტემა უნდა დაინგრეს და უნდა მოხდეს ამ ადამიანების დაფასება. თუ ჩვენი სწორება არის ევროკავშირზე და თუ ჩვენი სწორება არის დასავლურ ღირებულებებზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას აუცილებლად შევძლებთ და რეალურად დავძრავთ ამ მოვლენებს. და ამისთვის მხოლოდ და მხოლოდ საჭირო არის, რომ ჩვენ გადავიდეთ საქმეზე, მოხდეს ცვლილებები შესაბამისი კანონმდებლობაში, დაიხვეწოს ის ნორმები, გაუმჯობესდეს და დიახ, რიგ შემთხვევებში თუ საჭირო იქნება, გამკაცდეს. იქიდან გამომდინარე, რომ საუბრობთ ლაშა არშემილი არ კითხო, ჩვენი სტუმარი ხარ და ვისარგებლებ შემთხვევით, კითხავთ თქვენი განთავისუფლების შესახებ. ზოლის აი ეტაპზე ხართ, ეხა თუ მიმართეთ სასამართლოს და აქვე ჩაგეკითხებით, თუ იყო мотиваცია თქვენი სამსახურიდან გათავისუფლება იმ სიმღერის შექმნა, რა სიმღერაც შექმენით თქვენ? და ამ სიმღერას მოვისმენთ ჩვენ. ამ სიმღერას, რა თქმა უნდა, ნახავთ ჩვენ ეთერში. კი ბატონო, ჩემი მოკლედ რო ვთქვა, ძალიან მოკლედ ვიტყვი, სამსახურიდან განთავისუფლება მოხდა მარტში, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებლის კოჰაბიტირებულმა მენეჯმენტმა მიიღო ჩემს წინააღმდეგ დისკრიმინაციული გადაწყვეტილება, რაზეც საუბრობს სახალხო დამცველის წინასწარი ანგარიში, რაზეც საუბრობს სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციები და ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაცია. ბრიუსელში გაკეთდა ამ თემაზე განცხადება და რეალურად ყველა, ვინც თქვათ იცნობდა ამ
ვთქვათ, საქმეს მათ მოუწოდა საზოგადოებრივმა უწყებას, რომ მომختارიყო ჩემი დაუყოვნებლივი აღდგენა მოამბეში ჟურნალისტად და მივიღეთ რა, როდესაც ერთ ადამიანს, მხოლოდ ერთ ადამიანს ათავისუფლებ და შემდეგ რეალურად დაახლოებით 20%-ამდე ზრდი იგივე გადაცემაში თანამშრომელთა რაოდენობას, ეს მხოლოდ ერთ რამეზე მეტყველებს, რომ ამ შემთხვევაში ჩემი გამოშვება ყოველგვარი ატესტაციის შეფასების ან რაიმე სახის კონკურსის გარეშე იყო მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ მე გავჩუმებულიყავი და საზოგადოებრივ მოწყებაში განსხვავებული აზრი არ ყოფილიყო. თუმცა ეს არ გაუვათ იქიდან გამომდინარე, რომ ეს მოწყებელი არის ხალხის და არა რომელიმე პოლიტიკური ელიტის. რაც შეეხება მომდევნო შეკითხვას, ნუ ჩემი ბოლო დაახლოებით 10 წლიანი ან შეიძლება მეთხნიანი მოღვაწეობა თუ დავარქვით, რა თქმა უნდა, მაგალითად თქმია, ჩემი ცხოვრება, რომელიც მიმართულია ამღირებულებებზე, იდეებზე, იდეალებზე, რა თქმა უნდა, ეგ იყო განპირობებული იმისა, რომ ჩვენ მე და ჩემო მეგობარმა ბექა კუნდალინმა გადავწყვიტეთ, რომ გავკეთებინა ესეთი, ასე ვთქვათ, საპირველ მაისო ჰიმნი, რომლის ვერციაც არსებობდა და ვთქვათ, ჩვენ თანამედროვე სტილში, თანამედროვე მუსიკალური ელემენტებით გავაკეთეთ ეს ყველაფერი და ეს სიმღერა ასახავს იმ რეალობას, რომელ რეალობაში სამწუხაროდ ჩვენი ქვეყანა არის, რომელ რეალობაში არის შრომელები და ჩვენი ეს პროექტი, ჩემი და ბექას ეს პროექტი ეძღვნება იმ 500-მდე ადამიანს, რომელიც საკუთარ სამუშაო ადგილას გარდაიცვალა. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ახლა მოვისმენთ სწორედ ამ სიმღერას და დავსვამთ ალბათ, დავტოვებთ ღია შეკითხვას ვის მხარეს ხარ შენ. თქვენ კი მადლობა, რომ სანამ სიმღერას ნახავდეთ, ერთი კითხვა მაგ და ძალიან მოკლედ მიპასუხეთ. ჩვენს მაისურზე ხედეთ ჩეგევარას სურათს, აპირებთ თუ არა ბრძოლას ბოლომდე, ანუ ადამიანის უფლებების დასაცავად. შრომელების უფლებების დასაცავად. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ნებისმიერი წინაღობა იქნება ძალიან დაბალი ჩვენთვის, იმიტომ რომ დიახ, ჩვენი ბრძოლა არის სამართლიანი და ჩვენ აუცილებლად გავიმართოთ. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, ლაშა მესხი, სამოქალაქო აქტივისტი გვერდებოდა განაცემაში და ნახოთ კლიპი სიმღერაზე ვის მხარეს ხარ შენ და ამ კითხვას ჩვენ ღიად ტოვებთ და ღიად ტოვებთ სადისკუსიოდ ჩვენს Facebook გვერდზე. სიმღერის შემდეგ უკვე სხვა თემით გავაგზავნებთ განაცემას. შრომელებო მოდით, კარგი ამბები მაქვს, ჩვენი ძველი ერთობა ცოცხალია გვაქვს, მამა მე შახტე იყო, მის გზას ვაგრძელებ მე, თქვენთან ერთად ვიქნები გამარჯვებამდე. აირჩიემ ხარე დროზე მოდი გონს, ზუგს თუ მაგრებ მუშებს თუ გადამცხარ ხორს. ანამარ გავერთიანდებით შანსი არა გვაქვს, ჩვენ შანსი არა გვაქვს.